Საღამომშვიდობის მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ეს დღეები არ გამოუჩენილ ვარ Facebook-ზე ლაივებით, ეს YouTube-ზე მქონდა ვრცელი ტრანსლაცია, ვისაც გაინტერესებს ძალიან საინტერესო თემასთან დაკავშირებით, ბატონ შალვა მაღრაძესთან ერთად თურქეთ-საქართველოს ისტორიული წარსული თანამედროვე და მომავალი განვიხილეთ, ამიტომ უბრალოდ ვეღარ მოვახერხე აქეთკენ მესაუბრა. თუმცა ძალიან საინტერესო მოვლენა მოხდა საქართველოს ეგრეთ წოდებულ პოლიტიკაში და აუცილებლად მინდოდა რომ გამოვხმაურებოდი ამ ყველაფერს, ამიტომ აქედან დავიწყებ და კიდე განვავრცობ ამ თემებს, რომელიც ხდება ეგრეთ წოდებულ პოლიტიკაში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ შეხედეთ ხალხო, როგორი ღვთისმიერი სახე დადებია ციხეში, სადღაც 2 თვე იყო სროგზე კაცი და წვერი მოუშვია, გაკეთილშობილებულა, მეორე ჩაფიქრებულა და დიდი ტაშფანდურით გაათავისუფლეს პოლიტიკური, ესე რომ ვთქვათ, არ ვიცი მე რა ქვია, ლიდერები ქვია ამათ, ოპოზიცია ქვია თუ რა ქვიათ და თვითონ არ უნდათ გარეთ გამოსვლა, თვითონ ჯდომა ერჩივნათ. გამოვიდნენ გარეთ და დაიწყეს ისევ ეს რეჟიმის კრიტიკა, რომ ეს რეჟიმი და რუსულ რეჟიმს დაამარცხებენ და იქეთ ოპოზიციამაც ერთი ამბავი ატეხა, მაგრამ მე სულ სხვა რაღაცა მინდა ყურადღება მივაქციოთ. ჩემო კარგებო, ძალიან მარტივად ყოველ დღე, ყოველი მოვლენა, ყველაფერი საქართველოში ადასტურებს იმას და ამტკიცებს, რომ საქართველო როგორც სამართლებრივი სახელმწიფო, სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი კიდე შეიძლება ეწოდოს ამ ყველაფერს, მაგრამ საქართველოს როგორც სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო არ არის. ეს ტერიტორიული ერთეული იმართება განწყობებით, ვიღაცეებისთვის, ესე რომ ვთქვათ, თვალის ასახვევად, ვიღაცეების მოსაწონად და რაც შეიძლება მასაში არ იყოს ბუნტი და იქნას ქვეყანაში მარადიული ქაოსი, ოღონ ეს ქაოსი იყოს მარადიულად მართული. რაც შეეხება სამართალს, სამართლიანობას, კანონს, კონსტიტუციას და მსგავს რამეებს, საქართველოში არაფერი არ ესაქმება და დარწმუნებული იყავით, რომ სანამდე ეს ნაგავი, ეს ნაბიჯვარი, ეს ნაცქოცური რეჟიმი, ეს ნაგვები იარსებებენ, არც არასდროს არ იქნება რა. არ გვინდა რა ეს ტკბილი ტყუილები, არ გვინდა ეს რაღაცა თავის მოტყუება, არაა საჭირო ეს ყველაფერი რა. ესენი დღესვე რომ შეიცვალოს ყველაფერი, დღეს რომ მთლიანად შეიცვალოს ეს ყველაფერი, უბრალოდ ამ ყველაფერს დრო ჭირდება, რომ ქვეყანა გადავიდეს კანონის უბრალოდ მართვაზე, ანუ კანონიერ მართვაზე და არა ისე როგორც იმართება, იმიტომ რომ პოლიტიკური ელიტა, რომელი პოლიტიკური ელიტაც ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ელიტა სინამდვილეში ბიონაგავი არის ძალაუფლებაში თუ არის ოპოზიციაში, ესენი ყველა ერთი და იგივე ხალხია, ერთი სისტემის ხალხია, ძირითადი მასა არის ერთი თაობის ხალხი, აბსოლუტური უმრავლესობის პოლიტიკური მამა და შემოქმედი და შემქმნელი არის ედუარდ ამბროსევიჩი, შევარდნაძე, რომელმაც შექმნა ეს პოლიტიკური კლასი, შეკრა ეს საკადრო სასტავი, ასე რომ ვთქვათ და დაამყარა საქართველოში ეროვნული ხელისუფლების დამხობის შემდეგ ესეთი პოლიტიკური სისტემა, რომელიც სისტემაც ფუნქციონირებს და აზრი არა აქვს ამათგან, დღეს კიდე ვისაც ეჭვიეპარება, კიდე ერთხელ გაჩვენებთ უამრავ ფაქტს აიმისოთ, რომ ესენი ერთი არიან. აქ შეიძლება იყოს რაღაცა სცენარები გაჩალიჩებული, ესეც შევარდნაძისეულია ყველაფერი, ეს ამოიღონ, ის დადონ, ის დაიჭირონ, ის გამოუშვან, მაგრამ საერთო ჯამში ერთიანობაში ეს სისტემა, რომელიც მუშაობს, ვერასდროს სამართლებრივ სახელმწიფოს ვერ ააშენებს. გამორიცხულია. იმიტომ რომ სამართლებრივი სახელმწიფო რომ შეიქმნას, თვითონ ვინც ძალაუფლებაში არის, მასაც უნდა ჰქონდეს, პირველ რიგში მას უნდა ჰქონდეს ფანატიზმის დონემდე აყვანილი რწმენა სახელმწიფოს მიმართ. და ახლა ადამიანებს, რომლებსაც საკუთარ სამშობლოზე და საკუთარ ხალხზე მეტად პინგვინი, ზვიგენი, ზებრა, რაღაცა იმისი ბაობის ხეები აქვს და ურჩევნია, ესეთ კატეგორია ადამიანებს არ ძალუცთ არანაირად ნორმალური სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ამიტომ სანამდე ეს ბიონაგავი იქნება, რომელიც თუ ყოველთვის ასე იქნება. ახლა მე უბრალოდ რატო ვამბობ ამ ყველაფერს?
ესე იგი, რატო გამოუშვეს მაგალითად გუშინ? ელემენტარული ვთქვათ. გუშინ ამოიწურა ვადა, როგორც ამბობენ, მე ახლა არ დაუპირობები ვარ ამ ყველაფერს, მაგრამ როგორც გავრცელდა ინფორმაცია ახლა ამათი კანონები, რა ვიცი, ყოველ დღე ჭრიან და ახალ-ახალს კერავენ. როდესაც ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პარტიებს დაუსრულდათ ვადა არჩევნებში მონაწილეობისთვის განცხადების შესატანად. აქედან გამომდინარე, ქოცური ხელისუფლება საბოლოოდ დარწმუნდა იმაში, რომ ეგრეთ წოდებული უпростоრად ყველაფერი კარგად იცოდა, მათ უბრალოდ მიეცათ უკვე ამომწურავი მტკიცებულება იმისი, რომ დარჩენილი ეგრეთ წოდებული პარტიები არჩევნებში არ მიიღებენ მონაწილეობას, რომლებიც თვითონაც ეს ყველაფერი კარგად იცოდნენ. რომ აი თუნდაც ქოცებისა ნაცები, რომლებიც და ნაცების პარტია და 5 ნომერი, რომელიც უნდა აკრძალულიყო, გასამართლებულიყო და რაღაცა, აი ამ ფორმით ნელ-ნელა უნდა გაქრეს ნაცმოძრაობა და 5-იანი ნომერი პოლიტიკიდან და ეს ყველა მიცის, ეს ნაცებად ჩვეულებრივად იციან, ეს ყველაფერი ქოცებად ჩვეულებრივად იციან. იმიტომ რომ ამ ყველაფრის ალტერნატივა მაშინ არის ამათი ტრიბუნალზე წაყენება, გამოძიება, დასჯა, ისე როგორც ხდება წესით და რიგით და კანონით, ეს არ უნდა მოხდეს საქართველოში. ამიტომ მეტყვიან, აი ნაციონალური მოძრაობა როგორც ასეთი არ არსებობს, აღარც 5-იანია, აღარც პარტია აღარ მონაწილეობს არჩევნებში, მათი ლიდერი, მათი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი დაჭერილია და ეს ცირკის ნაწილია, იცით, ეს ყველაფერი ცირკის ნაწილია და აი ნაწილ კატეგორიას უნდა მიეღო ამ ყველაფერში მონაწილეობა, გამომდინარე იქედან, რომ ქოცების რეჟიმს ჭირდებოდა ლეგიტიმაცია. ჭირდება ახლა ქოცების მთავარი ამოსავალი წერტილი არის რას იტყვიან საზღვარგარეთ. საქართველოში დაყენებული აქვს კაცო ამათ პალაჟენია სისტემამ შვენივრად დგას, გემრიელად არიან წამოვლაკულები და იქნებიან კიდე 2030 წელიც და მერეც გეგმავენ, რომ თავის შვილიშვილებს უჯიშოს გადააბარებენ ამ ყველაფერს და წავა ეს ყველაფერი ინერციით რა. და საქმე ზუსტად აი ამ ყველაფერში არის, რომ სისტემამ უნდა იარსებოს, ამ სისტემამ რომელზეც გეუბნებით, ამ სისტემის ელემენტები, ანასხლეტები არიან ეს ხალხი. გამოუშვეს ესენი მხოლოდ და მხოლოდ იმ ერთადერთი მიზეზით გამოუშვეს, იმიტომ რომ ეს წარმოიდგინეთ ახლა როგორი შეთავაზება, ანუ რა სამართალზე და რა კანონზე არის საუბარი, ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ყაველოღლიმ და მე მაგას ყაველაშვილს არასდროს დაუძახებ, ყაველოღლის ყაველოღლიმ გამოაცხადა ესეთი რაღაც, ანუ მექანიზმია ყაველოღლი თვითონ ამ ყველაფრის, რომ მას შეუძლია ეს შეწყალება და ესეთი წინაპირობა დაუდო ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, რომ თუ კი თქვენ მიიღებთ მონაწილეობას არჩევნებში, ანუ ეს ჩვეულებრივი შანტაჟია ეს. თქვენი დამნაშავე ლიდერები, ვინც ციხეში სხედან, ეს ხალხი იქნება განთავისუფლებული, მაგრამ ამის საპირისპიროდ საჭირო არის თქვენ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა ეს იმ დებილების გასაგონლად, რომლებიც გამოდიან და ამტკიცებენ, რომ არჩევნებში თუ არ წახვედი, არჩევნებში თუ არ მიიღე მონაწილეობა, ამით ხელისუფლება იმარჯვებს და ასე შემდეგ ბოდვა. ქოცებს ჭირდებათ მარიონეტული ოპოზიციები თავისი, ასე რომ ვთქვათ, საქმის ლეგალიზებისთვის საერთაშორისო ტრიბუნალზე ეს ევროპისთვის და დასავლეთისთვის ხდება ეს ყველაფერი, ამიტომ ვინც მიიღებს ამ ყველაფერში მონაწილეობას, მათ ლიდერებს გამოუშვენ. ხალხო, წარმოიდგინეთ ახლა ესეთი რაღაცა მე არ მახსოვს, რომ მეტნაკლებად რაღაცას ვიცნობ, აი საქართველო არის ლაბორატორია ყველანაირი კუთხით. რაღაცა გამიგია იმ სოფლიო პოლიტიკაში და არსად არ მინახია ხელისუფლებას აეძულებიოს, ესე იგი, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიები იმისთვის ფონი შეექმნას ასეთი, რომ მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. არჩევნებში მონაწილეობა, ესა მოქალაქის ნება. მას უნდა მიიღებს ამ არჩევნებში მონაწილეობას, უნდა არ მიიღებს, როგორც თვითონ კანდიდატად და მისი პარტია, ან და წავა ან არ წავა არჩევნებზე. ესა მოქალაქის ნება. ამას ვერავინ ვერ აიძულებს, ვინმეს რომ არ არსებობს მსგავსი ასეთი სამართლებრივი პრაქტიკა, არსად არ არის, რომ აიძულო ვინმე წავიდეს არჩევნებში. არსებობს ისეთი ფორმებზე არის საუბარი, რომ სავალდებულო გახდეს არჩევნებში მონაწილეობა, რომ აქტიურობა იყოს, მაგრამ აიძულო ადამიანი, ეს ამომრჩეველზეა ლაპარაკი, მაგრამ
აიძულო ადამიანი რომ გინდა თუ არა მიიღოს კანდიდატად არჩევნებში მონაწილეობა და პარტიაში მონაწილეობა, ესეთი არ არსებობს. ანუ ქოცებმა და ამათმა გააკეთეს შანტაჟი, რომ თქვენ ლიდერებს გავათავისუფლებთ თუ თქვენ მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. აი ამ მევახშეების პარტიამ გამოაცხადა რომ ისინი ღებულობენ მონაწილეობას და რა თქმა უნდა ეს შეთანხმება იყო ხელისუფლებასთან, ამათ არ მოუთხოვია თვითონ პრეზიდენტის შეწყალება და ქოცებმაც დაიცვეს ეს პირობა და რადგანაც ახლა ლელო ღებულობს მონაწილეობას არჩევნებში, ესე იგი ესენი უკვე უდანაშაულები არიან, ხო? აი ასეთი რაღაცა არსად არ ხდება დედამიწის ზურგზე, ხალხო, ესეთი რამე არ ხდება. არ ხდება, მიიღე არჩევნებში მონაწილეობა და გამოგიშვებ ციხიდან. ესე იგი, მოქალაქეებისთვის ჩამორთმევა სამოქალაქო უფლებების კი ბატონო მომხდარა ესეთი როგორც ამომრჩეველად, ასევე კანდიდატად აეკრძალათ, აგერ ბელგიაში მოხდა შარშან მოქალაქეს აუკრძალეს როგორც ამომრჩევლად, ასევე კანდიდატად, მაგრამ ეგეთ რაღაც არსად არ ყოფილა. მაგრამ აქ საქართველოში ხო რაღაცა ჯერ ლაბორატორია საქართველოში უნდა მოხდეს, მერე დაინერგება სხვადასხვა ქვეყნებში. სისტემაზე მაქვს საუბარი. ახლა მე ერთ ელემენტარულ კითხვას ვსვამ და თქვენც ელემენტარულად დაფიქრდით ამ ყველაფერს. კაცო, რო კითხო ამ ნაცებს და რო კითხო ამ მიშას, ისინი არიან პოლიტიკური, ისიც არის პოლიტიკური შევიწროვების და დევნის და შუღლის და ათასი უბედურების, ესე იგი, ღირსი, სამიზნე. აქ ნომერ პირველი, ასე რომ ვთქვათ, ოპოზიციური პარტია, ნაციონალური მოძრაობა, ანუ თეორიაში რო ვილაპარაკოთ. ლიდერი არის დამნაშავედ ცნობილი, ისევ როგორც ესენი იყვნენ დამნაშავედ ცნობილი და ის ციხეში საერთოდ არ ზის, ფეხზეა გადადებული და წამოპლაკული არის და გემრიელად ულაობს ვივამეთში, მაგრამ რატო არ გაუჩნდა არავის იმის კითხვა? ან თვითონ სააკაშვილს რატო არ გაუჩნდა იმის კითხვა, რომ მე მივიღებ მონაწილეობას არჩევნებში, მე ვარ ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე და გამომიშვით ციხიდან. რატო არ გაკეთდა ამ ფონზე არც ერთი განცხადება, არც პარტიიდან, მაგათთვის ხომ თავარი მიშას გარეთ ყოფნა არის, კაცო. მით უმეტეს რევოლუციებს გეგმავენ და 1000 რაღაცას იმაშვებენ. მიშას რატო არ გაუჩნდა ერთი მოთხოვნა, რომ გამოსულიყო გარეთ თავისუფლებაზე და მიეღო მონაწილეობა თავის პარტიასთან ერთად. ხო იყო ეს შეთავაზება? თუ უარს ეტყოდნენ ქოცები, მაშინ გამოჩნდებოდა, რომ ეს იქნებოდა მიშას დისკრიმინაცია, იმიტომ რომ ხაზარაძეს და ჯაფარიძეს შეიწყალებდნენ მაგალითად და მიცემდნენ საშუალებას ამ მევახშეებს მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა, სააკაშვილს არ მიცემდნენ და ნაციონალურ მოძრაობას არ მიცემდნენ და აი მაშინ მართლა იქნებოდა ერთი ამბავი საერთაშორისო დონეზე, რომ აი თქვენ რაღაც ნაწილს აძლევთ მონაწილეობას არჩევნებში მიღების უფლებას, რაღაც ნაწილს არ აძლევთ. არც ეს შიგ ევროპელები ესენა კაცშვილი ხმას არ იღებენ. იმიტომ რომ კანონის წინაშე ოფიციალურად, თეორიულად, რო ვთქვათ, მშრალი კანონის წინაშე რა ვიცი, ხაზარაძეს, მეც, მიშას და ყველაც ერთ და იგივე ვართ. მაგრამ დააკვირდით, კაცი შვილმა არ გააკეთა ეს ყველაფერი. არც სააკაშვილს გაუკეთებია თვითონ განცხადება. რატო? აი ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ესენი ყველა ერთი სისტემის ნაწილები არიან და სააკაშვილს იქ იჯდეს ურჩევნია და საერთოდ ისეთ იმდენი ცოდვები აქვს, ისეთ დღეში ჩაიგდო თავი და ეს ყველაფერი ბლეფი, ეს მიშა კვდება და მიშა გამოუშვით, სცენარები თეატრალური, ჩვეულებრივი თეატრალური სცენარები, გამოუშვით მიშა რამენაირად ცოდვა, დაიღუპა საქართველო, მიშა თუ არ იქნება, კაცმა დემენცია დაამარცხა, რო კითხო და 68 დაავადება განკურნა და 2 წელიწადზე მეტი შიმშილა და გადარჩა და ციხიდან ბოუში გააკეთა და მთელი ამბები. აი არ შეიძლება, მე რატო გეუბნებით, იცი, არ შეიძლება ამ ხალხს რომ შენ ნაცი ხარ, შენ ქოცი ხარ, შენ ყველა ერთი ხართ, ბიჭო. ყველა ერთი ხართ. არ არსებობს მსგავსი რაღაცა არ ხდება, იცით? არც თეორიულ დონეზე ხდება, როგორც სახელმწიფოებრივ დონეზე, არც პოლიტიკურ დონეზე არ ხდება, იმიტომ რომ ამას არც ერთი საზოგადოება არ დაუშვებს, იცით? მაგრამ ჩვენ საზოგადოებიდან ძალიან შორსა ვართ. ესა მასა მოშიებული, დამწარებული, გადაყრილი ერი ზოგი ქვეყნის გარეთ, ზოგი ქვეყნის შიგნით,
მიყიდული, ზოგი სოროს, ზოგი ამას, ზოგი ხელისუფლებას, ზოგისთვის ეს ილია ჭავჭავაძეა, ზოგისთვის ეს რა ქვია ივანიშვილი ხსნელია, ზოგისთვის სააკაშვილი აღმაშენებელია. Ну, მოკლედ არ ვიცი, ზოგისთვის ედვარდ შევარდნაძე დიდი პოლიტიკოსია და აი ამ დაავადებულ, აი ამ ფსიქოზით შეპყრობილ ერს ძალიან დიდ ნაწილს 100%-ს არა, მაგრამ 70-80%-ს აი ესეთი სოციოპატური თამაშები ჭირდება. და გამოვიდნენ ახლა ესენი გარეთ. სცენარისტვის სცენარს ასე ჭირდება, იმიტომ რომ შედეგი აი მე გეტყვით, სავარაუდო შედეგს რა იქნება. ესენი რა თქმა უნდა მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ამათთვის ესე რომ ვთქვათ, არჩევნებში მონაწილეობა არის ფული და არის სკამები. და პირველ ოპოზიციურ ძალად იქცევა, ეგრეთ წოდებული ეს ლელოელი მევახშეები. დანარჩენები ჩაირეცხება, მიირტყამენ აი ამ სტატუსს, ფულს მიიღებენ როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან პარტიის საარსებოდ 100, იქ მიიღებენ კვოტებს, გემრიელად გააგრძელებენ ცხოვრებას და იტყვიან, რომ ჩვენ მარტო ვიბრძოლეთ და ეს შევძელით და სხვა მარიბრძოლა და აი ნაციონალური მოძრაობა ჩააქრა და ჩაირეცხა და განადგურდა და კოცებიც იტყვიან, აი ნაცები ხო დავასრულეთ, ჩვენ მივეცით მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ მათ არ მიიღეს და აი ეს ბოდოა. ხო ესენიც ფიქრობენ სულელები არა, თუ კარგი რევოლუციური სცენარები იქნება საარჩევნოდ, თუ კარგი რევოლუციური სცენარები იქნება და იქეთ მეტი ვიგოდა იქნება, კაცო ეს კონტროლის ქვეშ მყოფი ეს ხალხი, ანუ თუ გადაწყვეტენ რომ სისტემა ისევ ეს ნაცი მოვიდეს და ქოცად დაჯდეს, ამათ თავისი როლი ექნებათ. ამათ იქნება ერთი ჩვეულებრივი როლი, რომელიც იქნება შემდეგნაირად. თუმცა ეს ხალხში განწყობები თუ იქნება ასეთი, რომ აი, ხო იყო ბოიკოტის ხალხი. ხო იყო ბოიკოტის ხალხი. ამ ბოიკოტის ხალხს შეუერთდება ისინიც, ვინც მონაწილეობდნენ. აი ისინიც, ვინც მონაწილეობდნენ. ამ შემთხვევაში სრულად 100%-ით იქნება, ამიტომ მივიღეთ, ჩვენ მაინც მივიღეთ მონაწილეობა, მაგრამ ჩვენც გაგვიყალბეს, ამიტომ ჩვენც უერთდებით ბოიკოტს და ეს იქნება ერთ-ერთი მუხტი რევოლუციურ ამბავში რა. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგებო, აი ამ სცენარებზე, ამ საკითხებზე უბრალოდ უკვე გავიზარდეთ ამ სისტემაში და მარტივად გაგცემთ თენგის პასუხს, აუცილებლად გაგცემთ პასუხს. მაგ საკითხთან დაკავშირებითაც. უნდა ცნობდეს იცი ადამიანი ამას ძალიან მარტივად, მაგრამ საქართველოში ეს არ ხდება. და ვერ ხდება. ამიტომ უნდა ვიჯდეთ და ახალ სცენარს არ გვთავაზობენ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ძველი მუშაობს ხალხზე. და ჩვეულებრივად გავა ეგ ყველაფერი რა. ათ შეეხება ამათ ერთიანობას კიდე აი ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ. აი კოცებს ეხებათ განსაკუთრებით და აი აქ რო ბევრი სირი დარბის და მე მეუბნება რომ თურმე აი ბიძინამ გადაარჩინა, კოცებს ალტერნატივა არ აქვს და დღეს რო ომი არაა და მსგავსი რაღაცეები და თურმე რომ ნაციონალური მოძრაობა მოგვაშორა თურმე ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ. აი შეხედეთ ახლა აი ამ აქ დეტალურად არის, შეიძლება ზოგიერთი ვერ კითხულობდეთ, მე გეტყვით აზრს არს ამ ყველაფრისას, რაც არის მე სახელიც არ ვიცი ამისი ახლა ვერ დავიმახსოვრე სიმართლე გითხრათ. ან რატო უნდა დაგამახსოვრდეს ასეთი ნაძირალას სახელი. მოკლედ არც ისე შორს არა ახლა ეს ყველაფერი წასასვლელი ღრმა წარსულში. აგერა ახლა მოვლენები რო იყო, აგერა პარლამენტის შტურმს რო ახორციელებდნენ და ფეიერვერკებით და ამგენით რო იღებდნენ პარლამენტს. ერთ-ერთი ლაწირაკი, ჟღვინტიანი ლაწირაკი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით 21 წლის
ახალგაზრდა კაციო, მაგრამ ამას კაცი არ ქვია, ლაწირაკი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელიც პირწავარდნილი ებრძოდა რუსულ რეჟიმს და ვიცი, აგერა მისი Facebook აქტივობები და რავი რას არაკეთებდა და როგორ ლანძღავდა და იქ კრასკას ასხამდა იმას და მოლოტოვის კოქტეილებსაც ისროდა და აგერ ახლა არ გეუბნებით მე თქვენ ეს წლების წინ და რაღაც აგერა 2 თვის უკან რომლის დროსაც ეს ეგრეთ წოდებული თურმე სინდისის პატიმრები დაიჭირეს და თურმე რო ეს უბედურება რო ხდება მათ თანამებრძოლი აქტიური თანამებრძოლი კახი კალაძემ და ქოცების ბანდამ წარადგინა ყველაზე ახალგაზრდა პოლიტიკოსად რომელიც პირველი მღელოდა ოლეოლას ქოცების დედის ყნა ისა ახალი სიმღერა როა შემოღებული ქოცება აი ამ ერთ თვეში თურმე ეს ბიჭი ისე უცებ მოდერნიზდა ისე გარდაიქმნა წარადგინეს ყველაზე ახალგაზრდა პოლიტიკოსად რომელიც ქოცების მხრიდან მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში და დღეიდან უკვე ოფიციალური ქოცია და აქამდე ნაცი იყო, მაგრამ დღეს ქოცი გახდება. თან ნაცი იყო როგორი? აი გვერდით პირწავარდნილი ქოცების კომენტარები არის, რომელი ქოცების ალბათ თავისი მხრიდან მართლა გულდაწყვეტილები არიან სამართლიანად, ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ ქუჩაში ვიდექით, ჩვენ ამათგან დავიცავით კახი კალაძე, ჩვენ ამათგან დავიცავით ის რა ქვია პარლამენტი და ახლა ამას აყენებენ იმასში, რა ქვია, ახალგაზრდა დეპუტატად და ჩვენ ფეხებზე ვკიდი ვართ და ჩვენ ხარჯზე ცხოვრობს. 21 წლის. მე ატყდა ერთი ამბავი, რომ თურმე ვითომ ეს ქოცებს შეგზავნილი ყავდათ, ეს გასაправებელი ლეგენდა შეიქმნა, რომ ეს ქოცებს შეგზავნილი ყავდათ თურმე იქ და ვითომ აგენტომანიას თამაშობდა და ახლა სინამდვილეში კი არ იყო ნაცი, სინამდვილეში ქოცი იყო, მაგრამ შეგზავნილი იყო, ხო? მოკლედ რას გეტყვით, იცით? 21 წლის კაცი. ასეთი თესლი იყო, ყოჩა. კაცი არ ქვია ამას. შენ 51 წლის რადონის თესლი იქნები წარმოგიდგენია? სააკაშვილი, ივანიშვილი და ეგენი ყველა შურით შემოგხედავენ. მიდი, მიაწექი. აი ესეთ ნაბოზარ თესლ ადამიანებს მათ შორის აი ბოლშევიკებიდან მოყოლებული პერიოდი რო იყო საქართველოში ეძახიან პოლიტიკოსებს. და აი ასეთ კანცელარიის კრისებს, აი ესეთ ვირთხებს აბარებენ ხელისუფლებას, ხმას აძლევენ, გვერდში უდგებიან და მერე ელოდებიან აი ესეთი უკაცრავად და განდონებიდან ერის და ქვეყნის გადარჩენას ან აი ასეთ ნაბოზვარებს, ხო? მერე რა ვიცი, ან მედალს ჩამოკიდებენ, ან ღირსების, ან საპატიო თბილისელის, ან რაღაცის და ხალხი არის რა, აგერ ახლა ვის რაში აინტერესებს, რა ხდება ჩემო ძმაო, აგერ ახლა გემფესტი გამართულა, მაშინ რაჭაში მორჩენ და ახლა თურმე სამცხე ჯავახეთში გაუმართიათ თურმე გემფესტი, ალბათ სანამჯერ თურქებს გადააბარებენ, მანამდე კიდე ხინკლის და იმის ჭამას მააქვთ ატეხილი და მასულია ბიძინე რა, ჭამეს ვიდა იძინე რა, არჩევნები მოდი შემოხაზე, რვაი დაიწყეს მაი და რაფერაც იყო, ძველი ამბები. მოდი ასე და რვაი კი არა, შემოხაზე მაი დაიწყეს მაიო, ხო, ასეა და მაიში შედიოდა ის რა ქვია 51. ვისაში ანაღლებს ქვეყანა, ვისაში ადარდებს სამშობლო, ვისაში აინტერესებს ეროვნულობა, ვისაში აინტერესებს ხვალზე თურქეთი გადაკლაპავს, რუსეთი შეგჭამს თუ რა იქნება, თავარი ბიძინა ხუა ზევით, კაცო. ხო სამართლიანი ქვეყანა არის, ცოცხ ვარ უკეთებენ, კაცო, უგანალში ხალხს, ქუჩაში ვარ ხოცავენ. ომი ხო არა და დაჩენ შეგვე ყველაფერს რა, აი მოვა ეს 21 წლის თესლი ბაღანა და აი ეს ახალგაზრდები გადაარჩენენ ქვეყანას. არ ვიცი, ეს უკვე უბრალოდ ქოცებს მინდა უთხრა, რომ აი თქვენი დედა შევეცი მე, აი უთავმოყარეობები რო ხართ ყველანაირად და მერე რო დაიწყებთ ლაპარაკს, რომ აი ამდენი ნაცი იმიტომ ჩაიბუდა ქოცებში, რომ თურმე ესე იგი ევროპა ითხოვდა, ეს ითხოვდა, ის ითხოვდა თურმე და აბა სხვა გზა არ ქონდა, ზეწოლა იყო და რამე. აი ამ ბოზიშვილზეც ევროპა იმას რა ქვია, გიკეთებდა ზეწოლას, რომ თქვენ რიგებში მიგეღოთ თან ესეთი ჟღვინტიანი ლაწირაკი.
ეს გამოვა მერე და დაგიწყებს ოკუპაციაზე ლაპარაკს, მიშას რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაზე ლაპარაკს და ბიზნეს დიდებას და ამას და ამას. აი ესეთი ნაგვები ხართ ბიჭო, აი იმიტომ მეზიზღებით რა. აი მეზიზღე ვერ გიტანთ, აი ორგანულად ვერ ვიტან ადამიანს, რომელიც გამოდის და იძახის, რომ 51, იმიტომ რომ მონათაა დაბადებული და მონობაში უნდა გაძროს სული. და აღარ მეწოდება მე ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა არც მისი გაჭირვების გამო, არც მისი უსამართლობის გამო, არც რატო იცით, იმიტომ რომ არ იბრძვიან, არ იბრძვის ხალხი ამ ჭირის გადასაგდებად. მაინც ეს უნდათ, მაინც ეს ურჩევნიათ, კაც ყველაფერი შეირგეს, ყველაფერი შეირჩინეს. ის კოჰაბიტაციაც, ის უსამართლობაც, ის ტერიტორიების დაკარგვაც, ის წამებაც, ის მკვლელობაც, ის გაუპატიურებაც, ის რა ვიცი, ცოცხი, დუბინკა, ყველა არ მეწოდება მე ეგეთი ხალხი. აგერ ახლა შამათავა გამოუშვეს გუშინწინეებზე, გუშინწინის წინ ასე რომ ვთქვათ, მის მიერ მოკლული და წყალში გადაყრილი ადამიანები ყავდათ, ცინდელიანის დედა ყავდათ, მოწვეული ბიჭო, რომლის შვილი თევზებს აჭამეს, აღარც მეორე შვილი ყავს დარჩენილი, იმას აღარც ქმარი ყავს დარჩენილი. და მე ლანძღის რა ცუდი იყო ნაცობა და მე მოიყვანეს და ალაპარაკეს ეს გაუბედურებული ხალხი და ერთი კვირის თავზე ეს გამოუშვეს, კაცო, შროინ შამათავა და გამირი და რუსების რისხვა და თურმე ცინდელიანი მე აგენტი ყოფილა და ამიტომ აჭამეს და ეს მეორე კიდე ქარდავას შვილი. მე ასეთ ხალხის მიმართ როგორ უნდა მქონდეს პატივისცემა, როგორ უნდა ვთქვა კარგი და როგორ უნდა მოუხაზო და როგორ უნდა დაუდგე გვერდით რა. აგინებლები ხართ და თქვენ დედა შევეცის ყველასას რა, განურჩევლად სქესისა და ასაკისა და კანისფერისა და ასე შემდეგ. გინდათ ესეთ უსინდისობაში ცხოვრება და იცხოვრეთ კაცო და აი ეს თეატრი იქნება განუწყვეტლივ. განუწყვეტლივ იქნება ეს თეატრი. ოლეოლა აი იქეთკენ გამოვა ეს ზუკნა გაბერილი ხალი, რა ქვია ეს. გიждები აი ეს არის ქოცის ფენომენი, აი ეს არის ქოცის ფენომენი, აი ვიცი, ახალი ტრუსი კი იყიდა, თმები შეიღება, იმხელა ქონი მეიდვა ტრაკზე, არ ვიცი, აღარ გუცის და იმის ვიქტორიას სეკრეტის ტრუსიკები იკერება ამისთვის სპეციალურად ეს ნინოია რა ქვია, ჭღარკავა. ნინოია ჭღარკავა ამდენი ხანია სვამს, ჭამს, ხალხის ფულზე ზის და ასე უჩვენებს ხალხს. ეს ამნიშნულობა აქ ოპოზიცია დგას თუ ვინ ხალი ხარ, ქცევა არ უნდა კონდეს, ქმარი არ ყავს, შვილი არ ყავს, ნათესავი არ ყავს. აი ნაღლება გულაოს ბიჭო ხალხის ხარჯზე, კაი სვამს, კაი ჭამს და ახლა უნდა ჩაიხდი შვაკუჩაში. ღმერთო დალოცე ბიძინა. ხოდა ამიტომ შემოკარგება არც არაფერი არ ეშველება. აქ იყო კითხვა, არეგონოს ვინმეს თავს ვარიდებ, უზენაესი საბჭოს გუშინდელ სესიაზე რა აზრის ხარ? მე პირდაპირ მინდა გითხრა თენგო მაგ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს არ ვიცი, საერთოდ რას წარმოადგენენ, როგორ არიან, ვინ-ვინა, არ მინდა მე პიროვნულად ჩამოვიდე სათითაულოდ, ჩამოვთვალო იზე რაზე როგორ ანაირად, მაგრამ მე გეტყვით ერთ რაღაცას, რა ესენიც არიან უბრალოდ ცირკის ნაწილი. მე მიმიფურთხებია იმ ეგრეთ წოდებული რო კითხოს ზვიადისტობა, მე ისტობა საერთოდ არ ვაღიარებ, რო კითხო ვითომ ეროვნული ადამიანებისთვის, მე მიმიფურთხებია იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დაჯდებიან და რაღაც ეროვნული იმის რა ქვია, ხელისუფლების აღდგენაზე გვერდში დაისვამენ ანადოლიძეს. და იქედან ვითომ ზვიადის მიმდევრები, ზვიადის მკვლელობაში რამდენს აქვს მონაწილეობა მიღებული, ის კიდე ცალკე საკითხი. რომელი საბჭო, რა სისულელე რა სისულელე და ზიან ახლა აი ბევრი თქვენნაირი ახლა ვინც იქ იყვნენ, რომ იმ თქვენაირების ბრალია, რომ ზვიადს მოუწია მე აქცევა და მე დაბრუნება და მე შეწირვა თავისი იდეისთვის, ვის შეწირა თავი ბიჭო, ვის შეწირა, აი რო უკვირდები, აი ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავაკი არა, ამ საზოგადოებისთვის მაწანწალა ძაღლის ლეკვიც მეწოდება შესაწირავად. ასეთ ქვეყანას არავინ არ უნდა შეეწიროს. არა ეს ხალხი, არა ეს მას ამის ღირსი, ჩვეულებრივი სეთურის ხალხია ესენი სულ ყველა. და მე რო ამოისუნთქავენ,
ეს სეთურის ხალხი ბუდარე და ბუდარი ხარ უარი რო მოისუნთქავენ იმაში რა ქვია ისიც დათათუთაშკიადან მინდა გითხრათ რომ თვითონ რომ სულით ზურებად შიმშილიდან და რო მოისუნთქავენ და სხვას რო დაიქირავებენ და ღორის სალაფავს რო აჭმევენ მუშას აი ესეთი მასა ესეთი ბიდლა მასისთვის ვინმე თავი უნდა გაწიროს ვინმე თავი უნდა გაწიროს ღირსება აყრილი იმისთვის რა ქვია საზოგადოებისთვის წყონებული ზვიადი არ იყო ეს ხალხი არ იყო ეს ქვეყანა ამ ადამიანის ღირსი მისი იდეალების მისი ფიქრის მისი აზროვნების იყო ერის რაღაც ნაწილი ამდვილად მაგრამ ძირითადი მასა იმიტომ რომ ის მასა ყველა რო ღირსეული ყოფილიყო ამდენი უღირსობა არ იქნებოდა არც 90-იანებში და ახლა საერთოდ რეკორდებია მოხსნილი უღირსობის და უსინდისობის ამიტომ ვიზე მელაპარაკები არავის არ მჯერა მე არავის ეხლა ვიღაცები ღებულობენ მონაწილეობას არჩევნებში გამოცდილების მისაღებად შეიძლება მართლა რაღაცა ჯერათ ყველამ უფროსი და განსაკუთრებით ვინც ზვიადის და მერაბის ჭეშმარიტი გვერდით დგომელები და მხარდამჭერები იყვნენ ხო ყველამ ყველაფერი კარგად იცის რომ არანაირ არჩევნებს აზრი არ აქვს ხო ყველამ ყველაფერი კარგად იცის რომ სისულელია ეს ყველაფერი ამაში არის მთელი უბედურება არ ვიცი მე რა პასუხი უნდა გავცე აბა რა პასუხი უნდა გავცე იმ ადამიანებს რომლებიც გუშინ პირწავარნილი მიშისტები იყვნენ და დღეს პირწავარნილი ბიზნესისტები არიან გუშინ ზვიადისტები იყვნენ დღეს მერე შევარნაძისტები გახდნენ აი ესეთი მასა აი სამწუხაროდ კრიტიკული მასაა საქართველოში და ამ მასას ეზიზღება მე როდესაც სიმართლეს ეუბნები როდესაც აგინებ როდესაც ლანძღავ როდესაც თვალში თხრი და ეუბნები რომ შენი ბრალია ყველაფერი იმიტომ რომ შენ პერიოდში არსებობამ და ცხოვრებამ და ყველაფრის შემგუებლობა მოუტანა შენ შვილს ისეთი საქართველო როგორიც მოუტანა და შენ შვილის შვილს არ იმსახურებს ეს მასა უკეთეს მასია კი ბატონო მასია კოხტა კი ბატონო მასია ხო და აი აქედან გამომდინარე რა იცი მე მინდა უთხრა ჯანსაღ ნორმალურ ადამიანებს რა შემოძმაო ცირკია ყველგან და ცირკი მიმდინარეობს და ახლა კი ბატონო იგივე სისტემებია სხვაგანაც და არ უარყოფ რა კი ბატონო მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი იცი ჩვენ რო გკითხონ ქართველებს რო შეგვეკითხონ ქართველებს ყველანაირად ნაწილად ისტორიას თუ გადავხედავთ ასია მართლა განსხვავებული და სპეციფიკური ერი ვართ მართლა დიდი კულტურა გაგვაჩნდა დღევანდელზე მე არ მაქვს ლაპარაკი მართლა რწმენაზე ათასობით თავდადებული ადამიანი გვყავს მართლა უდიდესი მეფეები მართლა გადავრჩით და ჩვენმა ისტორიამ მოიტანა ფორმირება ქართველის ცნობიერების რომ არ შეიძლება ქართველი ასეთი იყოს არ შეიძლება რა ქართველს ვამბობ საქართველოს შვილი ისთვისაც ქართული საქართველო არის სამშობლო არ შეიძლება ასეთი იყოს და როდესაც მას არის ასეთი ბიდლა მე აი ამაზე მწყდება გული ჩვენი ქვეყანა არ არის მაგალითად არც ლიტვა, არც ლატვია, არც ესტონეთი, არც ნორვეგია, არც ფინეთი, არც ერთი ქვეყანას ვერ შევადრი. იქიდან გამომდინარე ვერ შევადრი რომ არ ყოფილა არასდროს ის იმპერიების გზაჯვარედინზე და არაუტანია მათ წინაპრებს იმხელა ომი რომ ეს იმპერიები ყველა გადაშენდნენ და საქართველოს დარჩა. ამიტომ აქედან გამოვიდა როგორ დარჩა, რითი დარჩა, რამ გააძლევია ამ პატარა ერს ამდენი და არ შეიძლება რომ ამდენი ისტორიის გავლის შემდეგ თანამედროვე ქართველი და ქართული საზოგადოება ასეთი გამყიდველი, ასეთი ნაძირალა და მათხოვარი იყოს, რომლის აბსოლუტურად კრიტიკული მასა სამწუხაროდ, კრიტიკული მასა იყოს ასეთი ჩლუნგი, გონება ჩლუნგი, დებილი, წარსულ დაუძინებელ მტერს, სტრატეგიულ პარტნიორს ეძახდნენ და ასე შემდეგ.
აუ არ ვიცი ჩემო კარგო ხო ნუ კარგი რადგანაც დაწერეთ არ მინდა დრო დავკარგო ამ ადამიანზე მაგრამ რადგანაც დაწერეთ რადგანაც ახსენეთ ეს ბატონი რეზო რა ვიცი ეს თეოფილე მალაფია არ მეშვება ალბათ და ახსენოს კაცო მახსენოს რამდენიც უნდა იმდენი მახსენოს თეოფილე მალაფია არის ტიპიური სახე ფორმირებული ამ ბიონაგავის რომლისთვისაც არც ქართველობა არსებობს, არც მართლმადიდებლობა არსებობს, არც ტრადიციები არსებობს, არც ზნეობა, არც მორალი, არაფერი არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ვიგოდნიკობა, რომელმაც წაასხა ეს დებილი მასა, შემოიკრიბა იქ, გადაიდო ფეხი ფეხზე, კაის ვამს, კაის ჭამს, კაის გულაობს და ტლიკინებს დღე და ღამე საქართველოს და სამშობლოს, საკუთარი სამშობლოს მართლმადიდებლობის და იმ ადამიანების ლანძღვაგინებაშია რომელი ადამიანებიც რა ვიცი კი ზოგიერთი მართლა არის შეიძლება სალანძღავი და არის ნამდვილად არის სალანძღავი მაგრამ თუ ვინმე გამოჩნდება ადამიანი ახლა რაღაცას იტყვის ყველას ლანძღავს და თვითონაა წმინდანი და მისი ის რა ქვია დებილი სექტა არის ისა წმინდანი ახალგაზრდა ბიჭის მომღერალის მასტერაა თუ რა იმის ლანძღვას დაუწყეთ ხო წადი შეშობელძაღლო ხომოცილდი ამ ქვეყანას ხომოცილდი რაში გაწუხებს რატო გაწუხებს აი სვი ჭამე პენსია გაქვს შენი მრევლი ყავს ეგერ 4 ცოლი ყავს იგი რა კიდათ ამ საქართველოსთან ლანძღავს აგინებს თვითონ რომ იცი ახლა თეოფილე მალაფია საქართველოს პატრიარქი იყავიო მე იმ წუთში მას დაიფარებს რა ქვია თავზე გვირგვინს და იმას და იქცევა ხელში და დადგება ძალაუფლება უნდა სმაჭამა უნდა გაიყოფნა უნდა ახლა მაგნაირი სექტანტები და მაგნაირი დაქლავებულები რაღაც საკვირია გადახედა 256 პარტია რა განსხვავებულია ასე გალევენ მის თავის ასე რომ ვთქვათ უბჟევო ცხოვრებას რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჭამას სმაზე და კაი ცხოვრებაზე არის ორიენტირებული და დამთავრდება რა სექტ კი ბატონო სექტების ხანაში ვცხოვრობთ ხო ყველას ყავს თავისი სექტა ყველას ყავს ახლა რა გასაკვირია რომ ვიღაცა პიზდა ბოლს რომელსაც ვითომ რაღაცა წაუკითხია უგავია ეს ბიბლია და ლაპარაკობს და აშტერებს ან უწიგნურ გაუნათლებელ დებილ ადამიანებს და ელაპარაკება ხან ჭეშმარიტ ღმერთზე და ხან რაღაცას და ხან რაღაცას ახლა გირჩ სულ არ დაუგავებია ხელში ბიბლია მაგრამ დაარქვა რომ ბიბლიური თავისუფლება მაქვს და დააძრო აქედან პლანი და აქედან ბაიანი და ეგერ ბორდელი და პლანი ეწიეთ წამალი იჭხირეთ და იბოზავეთ იჩათლახეთ და მოგნათლავთ კაცო გამოგნათლავთო ჩვენო და ჯარში კიდე არ გაგიშვებთო ავი არაფერი განსხვავებული სექტა იმას არ აყავს არაფერი განსხვავებული სექტა ასე არიან რა როგორც პოლიტიკური პარტიები ვითომ და ყველაფერი ამის ბრალი ხალხო ერთი მარტივი რაღაცა არის რა გაუნათლებლობა ტოტალური მასობრივი გაუნათლებლობა საზოგადოებაში თანამედროვეობის 10-დან არ ვიცი ალბათ 10-დან 9 კი არა 100-დან ალბათ 90-მა ვარა 95-მა შეიძლება რა ძალიან ტოტალური მასაა იმიტომ რომ მე რასაც ვაკვირდები არიცის არც მისი ქვეყნის ფასი არიცის არც მისი წინაპრების ფასი არიცის არაფერი არიცის არიცის თანამედროვე არც კანონმდებლობაზე სამართალზე ან ის ევროპა რა არის ათაც უნდა წასვლა რისთვის უნდა როგორ უნდა რანაირად უნდა დაჯდე დაელაპარაკო რეალურ დისკუსიაში შეხვიდე არ შეუძლია ვერ ახერხებს გაუგონია რაღაცა სადღაც მორჩა გაგინდა ევროპაში ხო ხარ ხო ჭამ ხო სვამ გაგინდა всё მორჩა ვინც გაგაძღო სადაც გაძეხი ისა შენი მამაც პარჩენალიც ისია ის მალაფიაც დავიდა წაეთრია კაცო გადაიდო ფეხი ფეხზე მოჯდა კანადაში კაის ვამს კაის ჭამს და იგი თავისუფლად ლოცულობს იქ და დაბერდა ახლა საერთოდ ადამიანი რო ბერდება და როდესაც ასაკი ბიოლოგიური ასაკი თვალთან მიახლოებას მაშინ ცოტა სხვანაირები ხდებიან ადამიანები და თავის განვლილ ცხოვრებას უფიქრდებიან რა გააკეთეს რა გააკეთეს რაღაცა სინანულის რაღაცა ეძლევა არა ძმაო საფლავში მიდიან იქაც ფეხი რო ჩადგან იქაც
იქაც ჩათლახობით მიდიან, იმიტომ რომ ამ ხალხს არც ღმერთი წამთ, არც ბიბლია წამთ, არც რწმენა და არც რა ქრისტიანობაზე არის ხალხო ლაპარაკი, ვინა ქრისტიანი, მალაფია ქრისტიანი. მალაფია ქრისტიანი და მისი გამოკლებული სექტა და გირჩი არის პოლიტიკური პარტია. გეკითხებით ელემენტარულად. ივანიშვილი არის ისა რა ქვია? ექვთიმე? ეს ყაველოღლი არის პრეზიდენტი ქვია მას. ბაბუცა პატარაი არის ღირსების ორდენის კავალერი. კახი კალაძე არის იმის რა ქვია? ვახტანგ გორგასლის ორდენის კავალერი. ელემენტარულს გეუბნები. აი ელემენტარულ კითხვას ვსვამ. ინგა გრიგოლია არის ისა რა ქვია? თამარ მეფის ორდენოსანი? აი ელემენტარულ კითხვას აი ესაა ჩვენი თანამედროვე ქართველობა და თანამედროვე საზოგადოება. და ეს მარტო ამაზე არა ლაპარაკი ხალხო. ვანო ჩხარტიშვილი არის ღვთისგან დალოცვილი პატრიარქმა რო დააჯილდოვა. ახ პატრიარქს რო ახსენებ იქ სხვანაირად ხდება. მე დავაჯილდოვე. ახალაიების მამა როლანდ ახალაი არის წმინდა გიორგის ორდენოსანი, ისიც პატრიარქიდან საპატრიარქოდან დაჯილდოებული. მამუკა ხაზარაძეს ისია. ეს არის თანამედროვე ქართველობა. ერი, ბერი, გარყვნილი, გადაგვარებული, დავიწყებული, გაუქმებული აზროვნება სრულად. და გონიათ ახლა ამ ხალხს გონია რომ მართლა ვიღაცას ირჩევენ, ვიღაცა ოპოზიცია, ვიღაცა ხელისუფლება, ვიღაცა ესა, ის მოვა გადაგვარჩენს, ამას მოვა გადაგვარჩენს. აი ესა შემოძმაო ახლა ზუსტად გამსახურდია ბევრი რამე თარგმნა და ბევრი რამეში ქონდა მონაწილეობა შეტანილი განსაკუთრებით კაცი ახლა ზუსტად რო ასწავლიან ევროპელობას და დასავლეთობას პირიქით დასავლეთ ევროპის მიმართულებით იყო სპეციალისტი და ერთი რაღაცის თქმა შემიძლია რომ ზუსტად გამსახურდია არავისტი არ ყოფილა მართლმადიდებელი ქართველი კაცი იყო აი ამის თქმა შემიძლია და დანარჩენი ახლა ეს ჭორები ისამან წაიყვანა ამანის წამოიყვანა ასე მოხდა ისე მოხდა ეს რაცა არარეალურად ერთი რაღაცის თქმა შემიძლია კიდე სამწუხაროდ ალბათ დიდი ადამიანების ხარჯზე შემდეგ მისი შთამომავლობა ისვენებს და სამწუხაროდ გინდა ზვიადი იყოს გინდა მერაბი იყოს გინდა კიდე ძალიან ბევრი მათ შთამომავლობაზე ბუნებამ დაისვენა სამწუხაროდ ასეა მოგვიწია ჩვენ ამ პერიოდში ყოფნა, სადაც აი ამ რეალობაში ვართ რა. გავიგრძელდა სხვა მიმართულებით საუბარი, მაგრამ ყველაფრის არა აქვს მნიშვნელობა ეს რელიგიური ფანატიზმის გაუნათლებლობიდან მოდის. თქვენ რა გონიათ, რელიგიური ფანატიზმი ყველაზე დიდი პრობლემა აქვს მარტო საქართველოში კი არა, მთელი საუკუნეების მანძილზე ევროპაშიც რელიგიური ფანატიზმი იყო ყველაფრის თავი და უბედურება. პაპიზმი. აი რასაც ხედავთ საქართველოში. პაპიზმია ჩვეულებრივი. გაუნათლებლობის ბრალია ხალხო. რაღაც იდიოტი იგივე იმ მალაფიასავით დაგიჯდება ვიღაცა ღვთელი და დაგიწყებს რაღაცაზე ლაპარაკს. იმის მაგერად გაგაცნოს ჯულის კანონი. და რეალურად აგიხსნას თუ რას ნიშნავს იყო ქრისტიანი და არა მარტო ერი, არამედ ბერი, როგორ უნდა იქცეოდეს. დაგიჯდა, არა, იმის გარდა ყველაფერს დაგელაპარაკება. იმიტომ აი ღვთის აშიშით მართვა ადამიანის მარტივია. სამოქალაქო განათლება აიღო, სამოქალაქო განათლებაზე ხო მოკლედ ავიცი. ხო, ამაზე უკვე საუბარი ზედმეტია, ჩემოძმაო კაპიტნობიდან წაგებულ ომში გენერლები ხდებიან და ახლა გენერალ პოლკოვნიკი რო ყავდეს ქვეყანას. რაღაც საკვირი. და ამიტომ ეს გაუნათლებელი საზოგადოება, რათაც იოლად მოსატყუებელია და რადგან ღრმა ტყუილში ცხოვრობს და მე ამ შენს ამ სიმართლეს ეუბნები, ის კი არის იზღება, ვინც ატყუებდა ამ ხნის მანძილზე. შენ ეზიზღები.
ტოტალური ტყუილია. ვაიმე, ჩემო ძმაო, საით ღმერთმა მშვიდობა მიცეს, უნდა დონეცკში ჩასულა. უნდა ლუგანსკში, უნდა ყირიმში და საითას უნდა იქეთ ულია, ღმერთმა გაუმარჯოს. რა შეფასება უნდა მივწე მე? რა არის მაგაში გადასარევი და რა არის მაგაში გასაგიჟებელი? ჩავიდა ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევა და ნახავს ადგილზე რა ხდება და როგორ ხდება და რანაირად ხდება და არ ვიცი მე ვინ არიან მაგ ხალხთან შეხება არ მქონია და უცნობ ადამიანებზე ვერ ვიტყვი ჯერჯერობით ვერაფერს. ჩემი ქვეყნისთვის რამე დაშავებული მე არ გამიგია რა დაუშავა თუ ვინმე გამახსენებთ რომ რამე დაუშავა PPM თუ ვინმე გამახსენებთ რომ ჟავანაძემ დაუშავა რამე საქართველოს და სხვა ვინმე კი შეიძლება მაშინ თქვა თუ რამე დაუშავა ერთს და ქვეყანას და ხალხი არის მის საქმიანობას ეწევა და ნეტა იმასაც ვიტყოდი სხვათა შორის ჩვენ ერთი მართლმადიდებლური ქვეყანა გვყავს გვერდით და გვინდა არ გვინდა ჩვენი არსებობა მასია დამოკიდებული. ასია ეს თუ არა ვართ ეგრეთ წოდებული ევროპის, ამერიკის და თურქების ძმები და მეგობრები და აი 35 წლის მანძილზე 37%-ით ერი განადგურებული და მასთან რუსეთთან ნორმალური ურთიერთობით გადარჩება საქართველო. თუ არა რუსეთი თუ გვეყოლება ჩვენ მტრად კიდე ერთი 20 წელიწადი, აი მე ახლა ხო სოფლები გაუდაბურებულია, ქალაქებიც რომ გაუდაბურდება და იქნება მე ოღლებით და ამათი და იმით მასკნელი ავსებული, აი მე სხვანაირად იქნება საქმე. გუშინ წინ მკითხულობდი გურჯისტანის ვილაიეთის დიდ დაფთარს, როგორ არის აღწერილი თავიდან ბოლომდე სამცხე საათაბაგოში ოსმალეთის დაპყრობის შემდეგ რამდენი ქართველი ცხოვრობდა, როგორ ცხოვრობდა, რომელი რა რელიგიის კუთვნილება იყო და 95% თუ მეტი არა მართლმადიდებელი ქრისტიანი ქართველი იყო და სულ ქართული იყო და ოკლარჯეთია როგორ გაატარეს სპეციალურად აი ამ როგორ მოუწყვეს გენოციდი საქართველოს და ქართველებს და როგორ გადაასახლეს აყარეს ზოგი შუათურქეთში, ზოგი იორდანიაში, ზოგი სირიაში, ზოგი სხვადასხვა თურქულ პროვინციებში და დღეს შენ გეუბნება კიდე ის თურქი ჩამომისახლეო რომელიცო მე დავასახლე მაქო აი ქართველ არ საქართველოსიო და შენი პრეზიდენტი გარბის და თანხმობას აძლევს და ტაშს უკრავს და აი როგორ უნდა შეხედო რა დღევანდელ ქართველობას რა დღევანდელ საქართველოს ძალიან ცუდათაა საქმე რა ზუსტად ხაზარაძის და ჯაფარიძის და აი რა გითხრათ იცით აი ზუსტად შესაფერი არ ვიცი მე ვინ მოიგონა ეს სიმღერა მაგრამ აი ზუსტად ნაცკოცების შესაფერისი არის მართლა ოლეოლა რა მართლა ოლე და ოლა და აი მეგრულად აი მეგრულიანა ძალიან მიყვარს რა ვიცი 1000 რა ბუდვას არ მომბრალები ძალიან ტკბილი ხმოვანია და განსაკუთრებით სიმღერები მიყვარს მეგრულ ენაზე და ძალიან კარგადაა მეგრულ ენაში და ოლე რასაც ნიშნავს ხო აი ზუსტად ისახართ ნაციც და ქოციც რა და ამიტომ შესაფერისები ხართ რა ოლე ოლა უძახით ერთმანეთს შენ რატო ელოდები ჩემო ძმაო რომ თურქმა შემოგხედოს აი კითხვა მაქვს აი ესეთი ელემენტარული აუთო არ ვიცი ვინ ახარ სურათი არ გიდევს არ გიცნობ პირადად და ამბობ ესეთ რაღაცას რომ თურქები რაზე არიან სპასობნები ვიცითო და რუსეთიო არასდროს შემოგხედავსო ლოგიკურათო და ეს არის მწარე სიმართლე ჯერ რატო ელოდები იმას რომ ან რატო უნდა შეიცვალოს თურქეთმა ქართველის მიმართ დამოკიდებულება როცა თურქულ ანდაზაში არის თავიდან ბოლომდე ჩადებული ეს აზრი და სიბრძნე ძველი მტერი მოყვრათ არასდროს არ გამოგადგებაო თვითონ თურქული ანდაზაა ასეთი მე ვეთანხმები ამას ასია ეს ისევე იმ თურქულ ანდაზას რომელშიც ნათქვამია რომ გველს რამდენი თაფლიც არ უნდა აჭამო ის მაინც შხამით იკბინებაო ვეთანხმები ამას სწორი შეფასებაა და იმიტომ ხო და აქედან გამომდინარე თურქებთან ჩვენ პრობლემა რატო შეგვექნა იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით მართლმადიდებლური და ისინი იყვნენ ისლამური სახელმწიფო და თუ უარს ვიტყოდით მართლმადიდებლობაზე მაშინ არანაირი პრობლემა არ გვექნებოდა და გავაგრძელებდით მშვიდობიან ცხოვრებას და გამრავლდებოდა და იმას იზამდა, მაგრამ არაერთია ჩვენმა წინაპარმა ის ამ საუკუნეების მანძილზე რომ ქრისტე ღმერთისთვის ეღალატა და მართლმადიდებლად დარჩა და დღეს აღარც მართლმადიდებელი ქვია ამ ხალხს და აღარც მუსულმანი.
საქართველოში დღეს არიან გააშტერებული ლიბერასტები. უდლებს აღარ გვია, მართლმადიდებელები და ქრისტიანები და რა უნდა ელაპარაკო, ახლა მრევლი რა ეყოლებათ იმას, მაგრამ რაც შეეხება რუსეთს კიდე რუსეთი თანასწორად და არასდროს იმპერიები თანასწორად არ შეხედავენ პატარა სახელმწიფოებს. ეს ლოგიკაა. ჩვეულებრივი. იმიტომ რომ იმპერია სხვა არის, სხვა მოვალეობები აქვს, სხვა გავლენები აქვს, როგორც საკუთარი ერისქვრივ და ქვეყნის მიმართ, ასევე სხვა ქვეყნების მიმართ. და არასდროს შენ იმპერია, არც რომელი იმპერია გვიყურებდა მას. ბიზანტიის იმპერია გვიყურებდა მასე, რომის იმპერია გვიყურებდა, თანასწორად ირანი გვიყურებდა, თანასწორად ამერიკა და ევროპა გვიყურებს თანასწორად თუ რუსეთიდან რატო ელოდები იმას, რომ შემოგხედოს თანასწორად. არ შემოგხედავს თანასწორად და არც უნდა შემოგხედოს, ასე არის ეს. და ამის გამო რა უნდა მოვთხოვოთ რუსეთს, რომ რუსეთის იმპერია ქართველ კაცზე და ქართველ ქალზე და საერთოდ ქართველებზე მეტი ქართველები იყვნენ, ეს მოვთხოვოთ. თუ ახლა ვამადლოთ და კი შეიძლება ისტორიულად გასახსენებელი და რო არ ყოფილიყვნენ ქართველები რუსეთის იმპერიაც არ იარსებებდა. რა აქვს მნიშვნელობა ეს პეტრე პირველი იქნებოდა თუ ბაგრატიონების უამრავი შტო თუ იოსებ სტალინი ყველაზე მთავარი და ესე შენ ამ მნიშვნელობა აქვს ხო? ჩვენი ქვეყანა ნორმალურად შევქნათ და არ იყოს ეს ბარდაგი და არ იყოს ეს ბალაგანი და არ იყოს ეს უბედურება, ესეც ვინმეს ბრალია? საერთოდ ადამიანი, რომელიც ყველა თავის პრობლემებს სხვას აგვარებს, ისა აბრალებს, ისა არასრულფასოვანი ადამიანი. და პასუხისმგებლობას გაურბის. და არ აინტერესებს იმას რეალობაში, იმას უნდა წუწუნი მარტო და აი მოწუწუნეთაა ქართველობა გადაქცეული და ოღონ ვინმეს დააბრალოს რაღაცა. კი, ყველა ერთადერთი ლოგიკა არის საქართველოს 360 გრადუსით ყოველთვის ყავდა მტერი და ყოველთვის ეყოლება. შეძლებ ამ ეკოსისტემაში გადარჩენას, შეძლებ გადარჩები. ვერ შეძლებ ამ ეკოსისტემაში გადარჩენას, ვერ გადარჩები და აი იქნები ეგერ ისეთი გათურქებული ქართველი, ან გასპარსებული ქართველი, ან კი ბატონო, არაფერს არ ვერჩი კი არა, პირიქით ქართველობა, რომლებიც რუსეთში გაიზარდა, ყველაზე მეტი შენარჩუნებული აქვს იმათ ქართველობა, მართლმადიდებლობას, დილობა, წესიერება, ქვეყანაა ესეთი. ქვეყანა ესეთი მართლმადიდებლური ქვეყანაა და იმიტომ. რა არის კატეგორია გარუსებული, რომელიც საერთოდ არ იცის ხო, ქართველობა არა საერთოდ არ ახსოვს, ხო? ვახტანგ მეექვსე და მისი ამალა ისეა ისე სწრაფად გარუსდა და გადაგვარდა, ეციციანობებად გადაიქცნენ, ხო? აღარ დარჩება და თუ კი არ გინდა შენ ქვეყანას მოუარო და თუ კი არ გინდა შენ ქვეყანას მიხედო, ასე იქნება ყოველთვის მე მიხედავს ბიზინა და იქცევა ბიზინას ზოოპარკად. მომისმინე ჩემო ძმაო, ესეც სხვაზე გადაბრალებაა, თქვა ის თუ რატომ გახდა გაუნათლებელი საზოგადოება, გასაგებია რომ სისტემა დაინგრა, მოინგრა, განათლება არის განათლება და არის ცოდნე და ნაკითხი და ნასწავლი ადამიანი არ ნიშნავს განათლებულ ადამიანს. დავანგრიეთ ჩვენი ქვეყანა ჩვენი ხელით და განადგურდა განათლების სისტემა და ანტიეროვნული ყველაფერი დაუშვით და რა თქმა უნდა ამან გამოიწვია, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი რა, ზოგი ჭირი მარგებელიაო და ყველაფერს თავისი ისა აქვს, რა ქვია, ყველა ეპოქას თავისი პლუსი და მინუსი აქვს და ხონდელ ეპოქაში ძმაო საშუალება რო არის ის რომ იმდენი ხელა ინფორმაცია მიიღო რომ ელემენტარული საზრზე იყო არაფერში არა. არასდროს არ ყოფილა მაგდენი საშუალება და ეს ხელოვნური ინტელექტით დაწყებული სავსეა ბიბლიოთეკებში შედი და ინტერნეტში იკითხე და ჩამოტვირთე და გაითვიცნობიერდი და გაერკვი და მიიღე სწორი ინფორმაცია. რატო არ აკეთებს დღეს მას ამ ყველაფერს? არ უნდა, არ აინტერესებს. ის ურჩევნია, ის გელაპარაკოს გადაგვარებული ზენით. ჩემო ძმაო, უმადურობა ერთს ვიტყვი რა, უმადურობა არის ყველაზე დიდი ცოდვა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცოდვა. მე ვამბობ კიდე ერთხელ რო თავის დროზე
მე არ ვამბობ, რომ ჩვენი ლამაზი თვალების გულისთვის მოიკლეს თავი და ესე შემდეგ. ასე განვითარდა რუსული იმპერია სამხრეთის მიმართულებაზე, დაიწყო სვლა და მართლმადიდებლური საქართველო მაგათთვის ოაზისივით იყო და საყდენი წერტილი იყო, როგორც მართლმადიდებელი ქვეყანა. რო არ ყოფილიყო ისტორიულად ეს მოვლენა, ფიზიკურად შეიძლება და კი ბატონო გადარჩებოდა, იმიტომ რომ გამაჰმადიანებული ქართველები მე ძალიან ჭირდებოდათ და ძალიან წარმატებულები იყვნენ სხვათა შორის, მაგრამ იმათ ქართველის არაფერი არ ეცხოთ. აი უამრავი სულთნები და წარმატებული ქართველების მეტი რა იყო ოსმალეთის იმპერიაში, მაგრამ ქართული არაფერი არ ქონდათ. არ დარჩებოდა საქართველოს ისეთი როგორიც არის. რა შეეხება იოსებ სტალინს რო არ ყოფილიყო ძალიან დიდი ბოდიში მანდილოსნებთან კიდე ერთხელ, მაგრამ მის მაგინებელს მინდა უთხრა ერთი რაღაც არ ყოფილიყო სტალინი ყვერებში ვერ იფართხალებდით. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით არც თქვენ, არც მამა თქვენი და შეიძლება არც ბაბუა თქვენი. მადლობელი იყავით ამ ადამიანის ვისი წყალობითაც გაჩდით. ხო, საშიშია ძმაო, ასე თავრობაში კი არა ასე მოაზროვნე ადამიანების დევნა კომუნისტების პერიოდშიც იყო და კომუნისტების პერიოდის მერე, იმიტომ რომ მაშინ ხემაინც თუმცა ერთი ბატონი იყო და იმ იდეოლოგიით მოდიოდა ქვეყანა, რომელი იდეოლოგიითაც ვიყავით და ახლა ვის რა სიჭირდება ასე მოაზროვნე ქართველი, როდესაც საქართველოს გადაქცეულია, რა ვიცი, უცხო ქვეყნის ლამის არმიებია ფორმირებული საქართველოში, სამოქალაქო არმიები, არასამთავრობო ორგანიზაციების და ამ ეგრეთ წოდებული ჟურნალისტების და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტიების და ამათი საშიშია. ასე მოაზროვნე ადამიანები. კარგი, შემოკარგებოდ, აგემშვიდობებით, მშვიდობა მოგცეთ მაღალმა ღმერთმა და აი ამ ცირკს ნუაყვებით რა. და კიდე ერთ რჩევას მოგცემთ რა. არც ერთ აქტივობაში და არანაირ არჩევნებში არ მიიღოთ მონაწილეობა. თუ გეყოფათ ეს სიბრძნე, ამაზე კაი არაფერი არ იქნება და მთავრობა იმისთვის ჭირდება, რომ რაღაცა გაუკეთოს ხალხს. და გადახედეთ თქვენ ოჯახში, თითო თუ ორი თუ არა, თითო ემიგრანტი ყველას აკყავთ და რა ვიცი, რა გაგიკეთათ? გინდა ძველმა, გინდა ახალმა და გინდა მომავალი მთავრობები რას გაგიკეთებთ? თუ რამეს გაგიკეთებენ და თუ რამეს იკეთეს მოგიტანენ და ეს კი ბატონო, დაუდექით გვერდზე ვარა. მონებინუ იქნებით რა. არ მიიღოთ რა ამ ქვეყნის გაუბნებით რა არჩევნებში, როგორც ვინც არის შეუგნებელი ღალატი არის ეს ქვეყნის. იმიტომ რომ ამ სისტემას აძლიერებთ. მორჩა და დამთავრდა. უბრალოდ ამას ვერ ხვდებით, ძალიან ბევრი ვერ ხვდებით. სამწუხაროდ ესეც გაუნათლებლობის ბრალი. მე არ ვამბობ, რომ შეგნებული მოღალატეები ხართ. მაგრამ ეს გზა არის საქართველოს ღალატის გზა. და ნუ მიიღეთ ამ ყველაფერში მონაწილეობას. ესაა ჩემი პასუხი ამ ყველაფერს.